მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. თქვენ განაცხადეთ დღეს თუ არ ვწდები ციტატასთან ვითხავ, რომ ხაჩიჩის გადასაწყვეტია უნდა ჩოხაჩაიცოს, უნდა სხვადასხვა სექსუალური უმცირესობების დასაცველი მისი ნება. Რას ნიშნავს ეს თქვენი ჰომოფობიური განცხადება, რა ვის გულისხმობ სექსუალურ უმცირესობაში, რა ტანსაცმელს გულისხმობ და საერთოდ რისი თქვა გინდოთ ამით და ხო არ ნიშნავს ეს საქართველოს პარლამენტის დეპუტატისგან პირდაპირ ჰომოფობიურ განცხადებას. მე ასე მიხდე ჟურნალისტებმა, რომ ბატონმა გოგამ თქვა, რომ მაგარი სექსი იქნება ჩოხაში ნურალისებაში, აი ამას მოყვა ჩემი ასეთი შეფასება, თუ სექსთან გავწაინე სხვადასხვა ინტერპრეტაცია, მაშინ ვერთვი, რომ იმად რომ გაშეულია და ამასთან დაკავშირებით ნებისმიერი ფორმით ჩატოვოს მოსვლა თავისი სულების მიხედვით. ასე რომ ეს იყო ჟურნალისტის მიერ დასმულ შემთხვევაზე პასუხი და თქვენ უნდა მოგითხოთ იმ ჟურნალისტს, რომელთაც ეს შეკითხვა დაგისვენეთ და თქვენ უნდა მოგასუხეთ მას.